Rashidegit dasruldeba 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები, წინასაარჩევნოდ ყველაზე აქტუალური კითხვა, რომელზეც პასუხისგაცემა რთულია. წინასწარ პროგნოზებს ვერ აკეთებენ ახალციხეში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი, წინაწლების გამოცდილებიდან გამომდინარე, სამცხე-ჯავახეთში ყველაზე კრიტიკულ წერტილად ახალქალაქი ნინოწმინდის მაჟორიტარულ ოლქს მიიჩნევს. გიორგი ანდღულაძე ჯავახეთში კონფლიქტურ სიტუაციებს არ გამორიცხავს. Gargotia, Dapiris Pirebat Magalia, Ik am deputatobis candidate Pshoris, the Guaxos Roots in Archinus in Atelepshits, Shirati Holmero, opposition parties, Armad Gilebi, Ambobdero Ubanigau Halbes, Ambobdenro Helisha Ushales, Archinibis Chatarabis Dres, Pirel Turish, Darabitic Neba, maybe crop Sakmout Tnari Dam Shuidi. Და მეორე ტური, რომლის მოლოდინიც მაქვს აბსოლუტურად სამივე მუნიციპალიტეტში, ვფიქრობ, რომ იქნება გაცილებით უფრო დაძაბული სამივე საარჩევნო ოლქში. Მეორე ტურს არ გამორიცხავს არც ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი, თუმცა გიორგი ანდღულაძისგან განსხვავებით, ცირამისხიშვილი ხალხალ არჩევნებს სამცხე-ჯავახეთის ერთ ოლქში და მერების კანდიდატებს შორის პროგნოზირებს. მისი ვარაუდით, წელს ამ მომრჩევლების აქტიურობა დაფიქსირდება, რადგან მოსახლეობაში ინფორმირებულობის დონე მაღალია. მეორე ტური ჩემი გადასახედიდან ეს ჩემი სუბიექტური აზრია, შესაძლებელია ბორჯომი ასპინძის კანდიდატებს დაჭირდეთ და შესაძლებელია ზოგიერთ იქ რომ არის პარტიის პრატიას მაჟორიტარები, შესაძლებელია მაჟორიტარებსაც დაჭირდეს მეორე ტური. არ არის გამორიცხული, მაგრამ ნახოთ, არჩევნები იმდენად უპროგნოზოა და იმდენად არაპროგნოზირებადი მოვლენები შეიძლება გამიმართოს, შეიძლება პირველ ტურშივე მივიღოთ გამარჯვებულები. თუმცა მე დარწმუნებული ვარ მაგალითად, რომ მერის არჩევნებზე იქნება მეორე ტური აუცილებლად. წინასაარჩევნო პერიოდს ყველაზე აქტიურად აფასებს 37 ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. თეა გავაშელი აღნიშნავს, რომ ზოგადად საპარლამენტო არჩევნები ყველა სხვა არჩევნებისგან განსხვავდება. მისი თქმით, აქტიურობა შეიმჩნევა როგორც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან, ასევე რიგითი მოქალაქეებისგან. საპრეზიდენტო არჩევნები უფრო ცოტა მშვიდ გარემოში მიმდინარეობს და აქ ვიცით, რომ სხვადასხვა ადგილობრივი კანდიდატები არიან, პარტიები უფრო მეტად აქტიურები არიან. გაცილებით მეტი შეკითხვები აქვთ, გაცილებით მეტი აინტერესებს, გაცილებით მეტად ერევიან თუნდაც ჩვენ საქმიანობაში და უბნის საქმიანობებშიც და ძალიან კარგია ფხიზლათა საოლქო საარჩევნო კომისიას და საუბნო საარჩევნო კომისიას. რაც მეტი ინტერესი იქნება ჩვენთვისაც ძალიან კარგი იქნება. ჩვენ გვინდა დავაკმაყოფილოთ ამომრჩევლის და პარტიების და წარმომადგენლების მოთხოვნები და სურვილები. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მეცხრედ იმართება. მერვე მოწვევის საპარლამენტო არჩევნების დროს მართველი ძალა პირველად დამარცხდა.